ისეთი. ბანანი 5 კვერცხი, ნახეთ. გამდნარი მარგარინი, რძე, შაქარი. აქ მაქვს ვანილი. Პირველ რიგში მინდა ეს გაცვნათ, ფილიანია, რომ ეს ხელი ერთადი. ეხლა ეს სად და აგერ თეთრზე დაჭყვიტო. ბანანით მინდა გავაკეთო. სხვათაშორის პირველად ვაკეთებ ფონი ვიდეოში, არ იცი არ მახსოვს. ჩვენ ეს კეთცდავენ ბანს, მე ვერ ვიხსენებ. Ეს ვიშლის ახლა ცოტა ხანი, აი ასე. აი ასე უფრო მიადვინდება მე სიმართლე გითხრათ დაჭერების დაჭყვეტვას, ესე უფრო მიადვინდება. აი ასე. ნახოთ, აბა როგორი გამომივა. ასეთ ფლინებს ახლა პირველად ვაკეთებ. მეტი კაი გამომივა. იმედია. ხელი მინდა გავაკეთოთ, ხელი. და ესეთი. ამიანი, ბანანიანი. კალადიკის სტილში მსგავსად, კალადიკების მსგავსად გამიკეთებია ბანანით. ვაშლით არ გადამიღია, თორე გამიკეთებია. ესე მაინტერესებს აბა ეს რა სიზამს. თუ შევსხვი ახლა ჩვენთან ეგთქვით. Mere magic mekneba sagardebeli. Nay. Papisebuli kalkhade. Ekha davitsqot. Kvetsxebi garitsqebo mak. Ara, ეგ რაც მინდოდა რა, მაგთებში ვერ დავდებდი. მოკლედ. აი ასე. 1 2 3 4 5 6 7 ეს 8, მაგრამ გონი არ ეყოფა. მოვიტანე ერთი წამით წავალ. ხო, რამდენი იყო არ მახსოვს და ახლა გავაგრძელებ. 1 2 არ ეყოფა ამდენიც ეს. იყოს. მოკეთ. 2 დავამატე. ზესაც კი არა და მარისაც. ეცა მოვიტანე. მარილი. Ника, пёрши же не ради. Гого, маферсац мне чай цви. Я дико фехсасхელი მარილი ცოტა უკები მე მგონი. დავამატებ კიდე. არ გაიღვიძა мама შენ მაერთი რომ მოხედოს. მოკლედ დავამატებ ახლა მას. კოდე, ადა არ დაუშვათ გარეთ. დედიკო, ადა არ დაუშვათ გარეთ. Esse.
Regalado tiri. Modi dedico sarak modi chem. Kai sarve se fata satavoda. Rato tiri. Na tsai ga tsvade. Radi. A Coca-Cola da Gilia. Kai ara ushavte. Ara, sousi shechame, shen ajame makhsos me. Nakho taba megondeba ragani. Ibetia davshida, arki gamova, zandidi megona. Ერთი წამი, მოდი, ერთი წვეთი უნდა გავსინჯო. Მე ცოტა ამწებელია. ხოქვილი შეუშლის ხელს სიტკბოში. ოთხი. Ხუთი. ექვსი. შვიდი. ახლა დაველოდოთ ახლა. ახლა დავხსნა. Ამას ხო გავაკეთებ, მაგრამ არ მახსოვს მე რა სვაკეთებ. თქვენ რომ მიწეთ მე დავიწერეო ვიდეოს უყურე, ბავშვებს გეკითხებით და იმას გიწერთ, ჩემი ვიდეოს უყურე, რა გავაკეთე და იმას გიწერთ ზუსტად. არ მახსოვს და მოიტანეთ. არა კიდევ უნდა. კიდევ უნდა ხელია. Ese toile est somit de c'est la de Wichit quoi. მავიწყდებოდა. ეგო. ხოდები. ბუთი მინდა. დედა, ბუთები ახლა სამი მაინც ქონდა და სად არის? არც ერთი არ არის? ეგო. საწაიე. დაგიდა? ბუთი. ბუთი, თამაში მერე დედი. მოკლედ აი, ახლა შევხედოთ. გას ჩავთავ. იმას. დაგეს. ნაი სეთი წაგუსვი.
გახურებულს, რა თქმა უნდა. დამრჩა ეს 5 წუთი მაინც ღმერთო საწავილის. Вот я გამოვიდა მეგობრებო, მაგრამ ერთი 5 წუთია თავზე ვადგავარ. ასე დამაკ, ნახეთ, როგორი პატარა აქ და ყველგან ვერ წდება, ასე დამაკს და აქეთ იქიდან აი ამას შვები, რომ ყველგან ერთნაირად იყოს. აი ეგრე, მოუმატე ხა. აი ნახეთ, ხო ჩანს როგორ წაკეთებ. აი ესე ვატრიალე. კოდერცი მოკლედეს მომაგროვოთ და გაჩვენებთ შედეგს. დავასხათ მეგობრებო, მეორე ავიღე და გაჩვენებთ მაგას აუცილებლად. ცოტა ბევრი დავასხი, აი ხედავთ. Ესე გამოიყურება. ეს მეორე, მაგრამ ხა მუხა ის ვეჯუჯღუნები მიირთვა ჩემი ბლინი. როგორია მუხა, ბანანის გემო აქ? არაო, არაო, მეგობრებო. როგორ არა ისე ეტყობაში, შიგადაში გაიროვასხამ. აი, ხა ვერ მოვადრიალე იმდენ ჯერ და ნახეთ. ეს აი დავაგდოთ. კინაღამ დავწვევ მერთო. ავუწი ამას და ეს ცოტა დავასხათ, ორი ნახეთ აქ ცოტა მიეწვა. ესე დავასხათ. Ხა ჩაუწიოთ. აი ეს. Раз чам, раз. Сюзриак, модикс.